ქართული ოცნების ხელისუფლება იმიგრანტების წინააღმდეგ მართველი პარტია ყველანაირ გზას მიმართავს იმისათვის, რომ საზღვარგარეთ მაღალი აქტივობა არ დაფიქსირდეს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს სტრასბურგში დიპლომატიური წარმომადგენლობის შენობა აქვს, საარჩევნო უბანი მაინც არ იხსნება. წესკოს გადაწყვეტილებით საფრანგეთში ერთადერთი საარჩევნო უბანი პარიზში იქნება. მთავრობა უგულებელყოფს უკრაინაში მცხოვრები მოქალაქეების ხმებსაც. კონსტიტუციური უფლებით ვერც უკრაინაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები ისარგებლებენ. საგარეო საქმეთა სამინისტრო განმარტავს, რომ არჩევნები არ ჩატარდება იმ ქვეყნებში, სადაც პოლიტიკური არასტაბილურობა თუ საომარი ვითარება. ამის მიუხედავად უბანი გაიხსნება საომარ მდგომარეობაში მყოფ ისრაელში, კონკრეტულად კი ქალაქ რამად განიში. ხატია სამხარაძე მუშაობს თემაზე, ისახლა ფორმულას ეთერს უერთდება. ქართული ოცნება ემიგრანტების დიდ ნაწილს არჩევნებში ჩართულობის უფლებას არ აძლევს, შეიძლება ითქვას თამამად, რადგან მიუხედავად იმისა, რომ რეკორდული მაჩვენებელი არსებობს საქართველოდან გასული ადამიანების, რომლებიც უკვე დიდი ხანი არ არის სამშობლოსგან მოშორებით ცხოვრობენ, მიუხედავად ამისა მათ დიდ ნაწილს ვერ მიეცემა იმის საშუალება, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. სწორედ მორიგი მოთხოვნით სტრასბურგში გამართა გუშინ აქცია, როგორც საქართველოს მოქალაქეები აცხადებენ და გადაჭრით ამბობენ, ხელისუფლება მათ ართმევს ყველანაირ უფლებას, ისინი მიტოვებულად გრძნობენ თავს და სიტყვასიტყვით იმეორებენ ამას, რომ ქართული ოცნება უკვე დიდი ხანია, რაც მათ იგნორირებას აგრძელებს. მიუხედავად ამისა, ისინი გადაჭრით აცხადებენ, რომ ბოლომდე იბრძოლებენ საკუთარი უფლებებისათვის და მიუხედავად იმისა, თუ როგორ იქნება ხელისუფლების საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ან თუნდაც ცესკოს პოზიცია, გააკეთებენ ყველაფერს, რათა 7 ოქტომბრამდე მიაწვდინონ ხმა ყველა უწყებას, ყველა იმ ორგანოს, რომელიც არის პასუხისმგებელი აღნიშნული საკითხების მოგვარებაზე და საბოლოო ჯამში მაინც გააკეთონ სწორი არჩევანი. მათი განმარტებით ქართული ოცნება არის რუსული ხელისუფლება, რომელიც ევროპულ არჩევანს უკარგავს ქართველ ხალხს. ისინი მიიჩნევენ, რომ აუცილებლად დაბრუნდებიან საქართველოში, ამიტომ ფიქრობენ, რომ საქართველოს მომავლისა და ბედის გადაწყვეტაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებათ. 25000 ქართველი ცხოვრობს ამ პატარა ქალაქში. ხოდა გვინდა ძალიან, რომ გაიხსნა საარჩევნო უბანი, რომელიც თავრა ვალდებულია, რომ გააკეთოს. ეს კონსტიტუციაში წერია. ცესკომ უარი გვითხრა გახსნებზე და რატომ რა ხდება? ჩვენ რა უპატრონები ვართ უკვე? თუ ჩამოგწერეთ საქართველოში, არ უნდა დავბრუნდეთ, კაცო? ეს რა რაკეთებს ეს ხოც ბანდა იმას, რომ არ გაიხსნა საქა? ეშინია ხალხი ბევრი ხმას მიცემს გაერთებული ოპოზიციას. ალბევენ ძალიან ვსაყალბებენ და ყველაფერი ვქენით, რომ ის ხალხი არ გაყალბებულიყო და მე გადაცემული საგარეო საქმეთა სამინისტროდან იმსიებში მოხვედრილიყო. ინგა დღეს ცუდან გაგვეხდა, იმიტომ რომ ცნება მაუწია და ქალი კინაღამღელები ჩამოვიდა. იმიტომ ჩვენი უფლება და ჩვენი ელემენტარული ვალია და ის ვიღაცა ქართველი რომ მეუბნება აბსურდს დღეს. ეს არის მოღალატეობრივი პროვოკაცია. გვინდა ხმა მივცეთ საქართველოს საგარეოს და ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც გვეუბნება, რომ არ არის სტრასბურგში საკონსულო, აგე საკონსულოს ტერიტორია თავისი სამართით და თავისი ყველაფრით. ამავე თემასთან დაკავშირებით ჩვენ კითხვები დაუსვით ოპოზიციის წარმომადგენლებს ცესკოში. ისინი აცხადებენ, რომ რუსული ხელისუფლება ახლა ყველანაირად ცდილობს ემიგრანტების, ანუ იმ ადამიანების ხმები დაკარგოს, რომლებიც ყველაზე მეტად არიან განაწყენებულები და გაბრაზებულები ქართულ ოცნებაზე. მათი განმარტებით ძირითადად ქვეყნიდან ადამიანები გადიან იმ მიზეზით, რომ საქართველოში ვერ პოულობენ შესაბამის პირობებს და რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე და რთული სოციალურ-ეკონომიკური პირობები. მათი განმარტებით ახლა ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა ეს ხმები დაკარგოს, თუმცა მიუხედავად ამისა ისინი უწოდებენ ემიგრანტებს, რომ მაქსიმალურად იაქტიურონ და საკუთარი უფლებების დასაცავად ყველაფერი გააკეთონ. მათივე განმარტებით ახლა ცენტრალური საარჩევნო კომისიაც, საგარეო საქმეთა სამინისტროც ერთი კონკრეტული ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის ხელით იმართება, რომელიც მათი მტკიცებით ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა საქართველო რუსულ ორბიტაზე გადაიყვანოს. ამიტომ ახლა ისინი ფიქრობენ, რომ შევაჯამოთ მათი პოზიციები, რომ როგორც ოპოზიციის, ისე არასამთავრობო სექტორის, ისე ემიგრანტებისა და საქართველოს მოქალაქეების ჩართულობა ამ პროცესში არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, რათა ერთობლივი ძალებით მოხდეს რუსული რეჟიმის დამარცხება. ხელისუფლებას წინა შედეგებიდან გამომდინარე აქვს მოლოდინი, რომ დამარცხდება საზღვარგარეთ მყოფი ამომრჩევლების შედეგების მიხედვით. აქედან გამომდინარე არ არსებობდა პოლიტიკური ნება, რომ რაც შეიძლება მეტ ქალაქში გახსნილიყო უბანი. 53 ლოკაციაზე გაიხსნა 60 უბანი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის მოთხოვნები, რომელსაც ემიგრანტები აყენებდნენ არჩევნებამდე კიდევ 3-4 თვით ადრეც კი არ შესრულდა. ხელისუფლების ნება არის ის, რომ
რაც შეიძლება ნაკლები უბანი გაიხსნას საზღვარგარეთ, ნაკლებ ამომრჩევლოს მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ საზღვარგარეთიდან დაუჭიროს მხარი ოპოზიციას. ისინი ცდილობენ რაღაცა იმიტაცია შექმნან, რომ თითქოს უფრო მეტი უბანი იხსნება, რაც ასეც არის შეიძლება, მაგრამ იხსნება უბნები ისეთ ქვეყნებსა და ქალაქებში, სადაც რამდენიმე ათეული ქართველი შეიძლება მაქსიმუმ ცხოვრობდეს, როგორიც არის მაგალითად სეული, კანბერა, ტოკიო და ისეთ ადგილებში, სადაც მჭიდროდ არიან ქართველები დასახლებულები, როგორიც არის სტრასბურგი, იტალიის გარკვეული პროვინციები, ამერიკის შეერთებული შტატები, აქ რა თქმა უნდა არ იქნება იმდენი უბანი, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ემიგრანტების თანამემამულეების არჩევნებში მონაწილეობას. ქართული ოცნება აგრძელებს საკუთარი მოქალაქეების, ემიგრანტების იგნორირებას, თუმცა მიუხედავად ამისა, 7 ოქტომბერი არის ის თარიღი, როდესაც შეუძლიათ საკონსულო აღრიცხვაზე დადგნენ ეს ადამიანები, ამიტომ ახლა მათი რიცხვი ყოველდღიურად კიდევ უფრო მეტად იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის სხვადასხვა ქალაქებში თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში იმართება აქციები მოთხოვნით, რომ ქართულმა ოცნებამ არ წაართვას ემიგრანტებს არჩევნებში ჩართულობისა და ხმის მიცემის უფლება. მიუხედავად ამისა, ხელისუფლება, საგარეო საქმეთა სამინისტრო ან ცენტრალური საარჩევნო კომისია, რომელიც ამტკიცებს, რომ არის დამოუკიდებელი, ამ ადამიანების იგნორირებას აგრძელებს და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ემიგრანტების დიდ ნაწილს ამ დრომდე აქვს პრობლემები. ისინი ითხოვენ დახმარებას და ყურადღების მიქცევას, რათა შეძლონ, რომ გააკეთონ საქართველოს ევროპული არჩევანი და ქართული ოცნება გაუშვან ხელისუფლებიდან.